მოგესალმებით. მე მეგიტა ლახაძე ვარ, გეოგრაფიის მასწავლებელი. მე-11 კლასელებს ვთხოვ ეკრანებთან და დავიწყოთ ჩვენი გლობალური პრობლემების გეოგრაფია. შეგახსენებთ წინა გაკვეთილის თემას, ჩვენ განვიხილეთ ჰიდროსფერო და ჰიდროსფეროს შემადგენელი ნაწილებში მიმდინარე ცვლილებები. მოგეხსენებათ, საკმაოდ მნიშვნელოვანია მსოფლიო ოკეანის ერთიანობა, იქ მიმდინარე ცვლილებები, რადგან ეს ყველაფერი საერთო ჯამში, როგორც ყოველთვის ჩვენ ვახსენებთ კლიმატის ცვლილებაზე, აქვს ძალიან სერიოზული ზეგავლენა და დღეს მინდა ასევე განვიხილოთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეკოსისტემის შემადგენელი ნაწილი, განსაკუთრებით ბიოსფეროსთვის მნიშვნელოვანი ნაწილი, როგორიც არის პედოსფერო. პედოსფერო ეს იგივე დედამიწის ნიადაგური საფარია. ამ შემთხვევაში თქვენთვის სხვა ტერმინით, ახალი ტერმინით არის, თუმცა თქვენ ნიადაგები ზოგადად გაქვთ ნასწავლი და იცით რას ნიშნავს და რა არის და ეს გახლავთ უმნიშვნელოვანესი რამ ადამიანის სასიცოცხლო მნიშვნელობის იმისთვის, რომ ადამიანმა იარსებოს. მოდით მე გაკვეთილს დავიწყებ კითხვის. თუ კითხვას დავსვამ, თუ შეიძლება თქვენთვის, თუ რა როლი აქვს ნიადაგს კაცობრიობისათვის, კაცობრიობის მოსახლეობისათვის და საერთოდ მსოფლიოსთვის. მათ შორის ჩვენთვის, საქართველოსთვის, რადგან ჩვენ ვართ აგრარულ-ინდუსტრიული სახელმწიფო. მოდით თქვენ ამ კითხვებზე იფიქრეთ, მე პარალელურად მივყვები და ვისაუბრებ სწორედ იმ პრობლემატიკაზე, რითაც თქვენ შეიძლება დაგეხმაროთ და გაანალიზოთ სწორედ პედოსფეროსთან დაკავშირებული ეკოლოგიური პრობლემები და ჩამოიყალიბოთ კიდევაც თქვენთვის გარემოს დაცვითი გარკვეული პრიორიტეტები, რომელიც დაგეხმარებათ ზოგადად ცხოვრებაში. მინდა დავიწყო ერთი საინტერესო მასალით, თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ ნიადაგს. ნიადაგს, რომელიც გახლავთ დედამიწის კანი, ასე შეიძლება უწოდოთ. ნიადაგი, რომელიც ათვისებულია ადამიანის მიერ, სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა თვალსაზრისით, ხომ? არის ნათესები, არის საძოვრებად გამოყენებული და ასე შემდეგ. ნიადაგი, რომელიც სავსეა ცოცხალი ორგანიზმებით, რომელიც ემსახურება და ეხმარება სწორედ პროდუქტიულობას. თვითონ არა მარტო ნიადაგის, არამედ პროდუქტის მიღებას და მოსავლიანობას, რომელთვისაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანებისათვის. და ეს ყველაფერი თავისთავად ნადგურდება და დეგრადირდება, ანუ იკარგება მისი ნაყოფიერება, თუ ადამიანი არასწორად ექცევა. ასეთ შემთხვევაში უკვე ადგილი აქვს ნიადაგის დეგრადაციას, რაც შემდგომში საკმაოდ სერიოზულ ეკოლოგიურ პრობლემებს უქმნის, არა მარტო კონკრეტულ რეგიონს და კონკრეტულ არეალს, არამედ მთლიანად მსოფლიოს. ჩვენ განვიხილავთ უამრავ რამდენიმე მნიშვნელოვან მაგალითს, რა თქმა უნდა, სადაც უკეთესად გამოჩნდება თუ რა არის მიზეზები მიწის რესურსების და ნიადაგის ნაყოფიერების დაკარგვისა. თუმცა მანამდე გავიხსენოთ თუ რა არის თვითონ ნიადაგი, ხო? ეს არის ბიოსფეროს, ჰავის, რელიეფის და დროის ერთობლიობით შექმნილი ფხვიერი მასალა, რომლის 2/5 უჭირავს წყალს და ჰაერს, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღირსება გახლავთ მისი ნაყოფიერება. სწორედ ეს განსაზღვრავს თუ რამდენად მოსავლიანი არის ესა თუ ის ტერიტორია, ესა თუ ის მიწა და ეს ყველგან, რა თქმა უნდა, თითოეულ მიწას განსხვავებული აქვს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია მისი სისქე. მისი სისქე შეიძლება ჩვენ განსაზღვროთ რამდენიმე სანტიმეტრ და რამდენიმე მეტრამდე. ეს რაც შეიძლება კიდევ ერთხელ გაგვახსენებინა ნიადაგის შესახებ, მაგრამ რა გამოწვევის წინაშე დგას დღეს ჩვენი პედოსფერო, ჩვენი ნიადაგური საფარი. მოდით ამისთვის კონკრეტული მაგალითები მოვიშველიოთ, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მანამდე გავაჟღერებ კითხვას, თუ რა არის ძირითადი მიზეზები, რაც სწორედ აი ამ ჩვენთვის მნიშვნელოვანი სფეროს კარგვას იწვევს. ამაზე ისევ და ისევ თქვენ გთხოვთ რომ მიფიქროთ, თუმცა მე გავაგრძელებ და მოვიყვან კონკრეტულ მაგალითებს. პირველი მაგალითი მე მინდა რომ თქვენთან ერთად განვიხილო და ვაჩვენო და ეს გახლავთ შემდეგი. ეს არის აფრიკის რეგიონის ტერიტორია, რომელსაც ჩვენ ვუწოდებთ და მოვიხსენიებთ როგორც საჰელს. და რატომ უშუალოდ ეს ტერიტორია? ეს ტერიტორია გახლავთ აფრიკის უშუალოდ ჩრდილოეთის ნაწილის, ოღონდ ამ შემთხვევაში წარმოდგენილია კონკრეტულ სარტყლად და ეს სარტყლები არის მშრალი მდელოს სარტყელი, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა თვითონ აქ მცხოვრები მოსახლეობისთვის. მაგრამ 1950 წელს ამ ტერიტორიაზე ბევრად უფრო მეტად მოიმატა ნალექის რაოდენობამ, რამაც ავტომატურად ტერიტორიები საძოვარი ტერიტორიების მომატება გამოიწვია. ამის შედეგად უფრო ჩრდილოეთში მცხოვრები ადამიანებმა დაიწყეს მიგრირება უფრო სამხრეთისკენ და დაიწყეს ტერიტორიების ათვისება
ამ შემთხვევაში ოღონდ არასწორად. როგორ გამოიხატებოდა ეს, როგორი იყო არასწორი ათვისება? პირუტყვა მათ კუთვნილებაში მყოფმა პირუტყვა უფრო მეტად გადაძოვა, ასე ვთქვათ, ეს ბალახი და ასევე ადამიანებმა გაჩეხეს იქ არსებული ტყეები. ამის შედეგად თავისთავად ნიადაგი გაშიშულდა, მინდორს აღარ შეეძლო უფრო მეტად აღდგენის უნარი აღარ ქონდა, იმიტომ რომ ამ ყველაფერს მოყვა გვალვები, ეს არის განსაკუთრებით ცნობილი პერიოდი მე-20 საუკუნის 70-იანი 80-იანი წლები და დაიწყო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროცესი, რომელსაც ჩვენ შემდგომ ვიტყვით რა პროცესია საუბარი, რამაც გამოიწვია მთლიანი ტერიტორიის ფაქტობრივად დეგრადირება და განადგურება, დაიხოცა მათი პირუტყვი და თვითონ ადამიანების სერიოზული სიმშიმშილის წინაშე და სიმშილის მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. სწორედ ნიადაგის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მტერი, რაზეც მე ახლა ვისაუბრე, გახლავთ გაუდაბნოების პროცესი და რაც უფრო სწრაფი ტემპით მიდის გაუდაბნოების პროცესი, მით უფრო სწრაფად დეგრადირდება ნიადაგი. ნიადაგი, რომელსაც რამდენიმე ათასწლეული სჭირდება, რომ ჩამოყალიბდეს, მაგრამ სამწუხაროდ ადამიანს სულ რამდენიმე წელიწადში შეუძლია მისი განადგურება და მისი, ესე ვთქვათ, ნაყოფიერის თვისებების წართმევა. სწორედ გაუდაბნოების პროცესის უკეთესად დასანახად ჩვენ ასევე შეგვიძლია ვნახოთ ერთი საინტერესო რუკა, სადაც ჩანს თუ როგორ არის დღეს ეს პროცესი სოფლიოში. თქვენ რუკაზე ყვითელი ფერით უშუალოდ ხედავთ იმ ტერიტორიებს, რომელიც უჭირავს უდაბნოებს, მაგრამ რა ხდება წითელი ფერით მონიშნულ და დაფარულ ტერიტორიებს? ეს არის ის ტერიტორიები, რომელიც სამომავლოდ შესაძლოა ასევე გაუდაბნოების პროცესით აღმოჩნდეს და გახდეს უდაბნო, რადგან საჰარის უდაბნო, მათ შორის ასევე ჩრდილოეთ ამერიკის, სამხრეთ ამერიკის და სამხრეთ-დასავლეთ აზიის უდაბნოები სულ ყოველწლიურად წინ მიიწევენ. ეს ყველაფერი კი სამწუხაროდ ადამიანების საქმიანობასთან და ადამიანის არასწორ ქმედებასთან არის დაკავშირებული. გარდა ამისა, მე ვიდრე უშუალოდ შემდეგ მტერზე ვისაუბრებდე, რომელიც ასევე ერთ-ერთი მთავარი მიზეზია ნიადაგის დეგრადირებისა და მისი ნაყოფიერების დაცემისა, მე ასევე მინდა გაჩვენოთ რუკები, სადაც ძალიან კარგად ჩანს თუ როგორ არის ათვისებული დღეს ჩვენი მსოფლიოს ტერიტორიები. ძირითადად თქვენ ახლა დაინახავთ, რომ მწვანე ფერით არის მოცემული ჩვენს რუკაზე საძოვრები, ხოლო უფრო ესეთი მოყვითალო მოყავისფრო ფერით აღნიშნულია დამუშავებული მიწები. დააკვირდებით კიდეც, რომ უმეტესად მაინც საძოვრებს უჭირავს ტერიტორია პროცენტული თვალსაზრისით, რაც გამოწვეულია თავისთავად გეოგრაფიული და ოროგრაფიული მახასიათებლებით. მაგრამ თვითონ ის დამუშავებული მიწები ყოველწლიურად კიდევ და კიდევ უფრო შესაძლოა შემცირდეს, თუ არ იქნება ადამიანის გონივრული ჩარევა. ჩვენ ბოლოში ვისაუბრებთ, თუ რა შეუძლია ადამიანს უშუალოდ გააკეთოს ამ მიმართულებით. ასევე მინდა გაჩვენოთ ეს ანამორფული რუკები, შეგახსენებთ, ეს არის დამახინჯებული რუკები, სადაც ერთი კონკრეტული ინფორმაციით არის მოცულობები ტერიტორიის გაზრდილი და ამ შემთხვევაში ჩვენ ამ ანამორფულ რუკაზე უკვე ვხედავთ საძოვრებს და ხედავთ კიდეც თუ როგორ არის რეგიონები და ქვეყნის კონკრეტული საზღვრები, მაგალითად, უფრო მეტად აღმოსავლეთ აზიის ტერიტორია, ამ შემთხვევაში ჩინეთი უფრო შემცირებულია, სამაგროდ ავსტრალია უფრო მეტად არის მოცულობაში გაზრდილი, იგივე შეიძლება ჩვენ ვთქვათ სამხრეთ ამერიკას თუ შევადარებთ ჩრდილოეთ ამერიკას, სამხრეთ ამერიკაში, კერძოდ ბრაზილიის ტერიტორია უფრო დიდია, მაგრამ თუ იგივე ანამორფულ რუკას ვნახავთ ამ შემთხვევაში, როგორც ნათესების რუკას, ანუ დამუშავებული მიწების ანამორფულ რუკას, იქ განსხვავებულ სიტუაციას დავინახავთ. ჩრდილოეთ ამერიკის რეგიონში ამ შემთხვევაში უფრო მეტი მოცულობა უჭირავს ტერიტორიების თვალსაზრისით, იგივე შეიძლება ვთქვათ ინდოეთი აქ მკვეთრად ლიდერია, უკვე სამხრეთ აზიის რეგიონში და აქ უკვე მკვეთრად ჩანს უკვე უშუალოდ ევროპა და ევროპის ქვეყნები, სადაც ასევე დამუშავებულ მიწებს უჭირავს მეტი ფართობი. ეს ცნობისათვის, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ აღვიქვათ თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს თანაბარ გადანაწილებას, რამ სამწუხაროდ ბუნებრივი პირობების გამო ერთნაირად არ არის და არ არის გადანაწილებული. ახლა მე უშუალოდ მინდა შევეხო შემდეგ მიზეზს, შემდეგი მაგალითი განვიხილოთ. ეს გახლავთ ისეთი მნიშვნელოვანი მტერი, როგორიც არის ეროზია. როგორ მიდის ეროზიის პროცესი? ეროზიის პროცესი ესეც სამწუხაროდ ადამიანის საქმიანობასთან არის დაკავშირებული, თუმცა არ გამოვრიცხავ ბუნებრივი მოვლენების შედეგად და ბუნებრივი პროცესების შედეგად განვითარებულ ეროზიას, მაგრამ რაც
რაც შეეხება ადამიანის ზემოქმედებას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მიწების და ნიადაგის სწორ დამუშავებას. თუ ამერიკის შეერთებული შტატების წინა პირველ პერიოდს გავიხსენებთ, როდესაც მიწების ათვისება ხდებოდა, იმდენად არასწორად წავიდა პროცესი, რომ გამოუყენებელი მიწების 20%-იც კი დაკარგეს. ამიტომ მნიშვნელოვანია არა მარტო ცოდნა, არამედ სწორი დამუშავება, თეორია და პრაქტიკა, ასე რომ ვთქვათ ერთად. კიდევ ერთი რაც შეიძლება ეროზიასთან დაკავშირებით, ვთქვათ, ეს არის პროცესი, რომელიც ორ ეტაპად მიდის, ჯერ ხდება ტერიტორიის დასკდომა, ბელტებად, პატარ-პატარა ნაწილებად და შემდეგ უკვე ქარის და წყლის მიერ გადაიტანება სამწუხაროდ ნიადაგი, რომელიც საბოლოოდ მტრად იქცევა. და ახლა მე მინდა თქვენი ყურადღება ასევე მივიქციო აი ამ დიაგრამაზე, სადაც თქვენ ასევე ხედავთ გარდა იმ მიზეზების, რასაც ჩვენ ვისაუბრებთ, ეს იყო გაუდაბნოების პროცესი, გამოყვავით ყველაზე მნიშვნელოვანი და ეროზია, მნიშვნელობა ასევე ენიჭება ნიადაგის დაბინძურებას და დაბინძურების სამწუხაროდ ასევე უამრავი წყარო არსებობს. თქვენ ახლა დიაგრამაზე ხედავთ მაჩვენებლებს, პროცენტულ მაჩვენებლებს და ასეთი მონაცემები ეს მონაცემები შემდეგნაირად არის გადანაწილებული, რომ უმეტესად დამაბინძურებელი წყაროები არის სამრეწველო ნარჩენები, არის მუნიციპალური ნარჩენები, ამ შემთხვევაში საქალაქო ტიპის საყოფაცხოვრებო ნარჩენებზეა საუბარი, ასევე არის წარმოების და მომსახურეობის შედეგად მიღებული ნარჩენები დაბინძურება და საწვავი ინდუსტრიის შედეგად მიღებული დაბინძურება. რატომ განსაკუთრებით ვაქცევთ ამ ყველაფერს ყურადღებას, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ნიადაგში ჩაიჟონება, ჩადის და შემდეგ წყლიდან ისევ თავისთავად ხდება ატმოსფეროში და საერთო ჯამში არაფერი არ იკარგება, ეს ყველაფერი ერთი ციკლის სახით ბრუნავს და ისევ გარემოს აყენებს სერიოზულ ზიანს. და ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს ის, რომ როდესაც საუბრობთ ნიადაგის დამაბინძურებელ სახეებზე, ასევე უნდა გავიხსენოთ ადამიანის საქმიანობის დროს, როდესაც სურთ რომ უფრო პროდუქტიული იყოს ნიადაგი, მეტი მოსავალი მიიღონ, ასეთი მაგალითად სწორედ გახლავთ პესტიციდების და დამატებითი სასუქების შეტანა, რაც ერთგვარ გაზარმაცებას იწვევს ნიადაგის და თანდათან მის დაბინძურებას და მოშხამვას. მე ვახსენი ასევე ინდუსტრიული სამრეწველო ნარჩენები, აქ განსაკუთრებით მძიმე მეტალების დაბინძურება დგას პირველ ადგილას, რადგან სწორედ მძიმე მეტალებით დაბინძურებული ტერიტორიების გამოყენება ძალიან რთულია. მაგალითისთვის 12 მილიონ ტონამდე მარცვლეული პროდუქტი ჩინეთისთვის სრულიად გამოუყენებელი გახდა სწორედ აი ამ მძიმე მეტალების დაბინძურების შედეგად. და ეს ლითონები ზოგადად, ეს პესტიციდები ყველაფერი პრობლემას უქმნის იმ ცოცხალ ორგანიზმებს, რომელიც არის ნიადაგში, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება მცენარის საზრდოობისათვის და შემდგომში ცხოვრებისათვის. და ასევე არ უნდა გამოგჩეს, რომ ნიადაგი არის უმნიშვნელოვანესი, რომელიც დიდ როლს თამაშობს ცოცხალ და არაცოცხალ ბუნებას შორის ნივთიერებათა ცვლის პროცესში. ჩვენ ვნახეთ სწორედ ეს დიაგრამა, გამოვყავით რამდენიმე პრობლემა, რომელიც ასევე მიზეზია ნიადაგური რესურსების კარგვისა, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს ერთი რამ. ეს არის ისევ და ისევ კლიმატის ცვლილება. რა როლი აქვს უშუალოდ კლიმატის ცვლილებას ნიადაგთან და როგორ აისახება ეს ყველაფერი? ჩვენ ვახსენეთ გვალვები, ვახსენეთ კლიმატის ცვლილების თვალსაზრისით ნალექიანობის რეჟიმის ხშირი ცვლილება. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა აისახება ნიადაგზე და ცვლის მის მდგომარეობას, ცვლის მის ვითარებას და ასევე ვთქვით, რომ საქართველოსაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს პრობლემა, რადგან გლობალური სამყაროს ნაწილს წარმოვადგენთ. დღეს არა მარტო მსოფლიოში ჩვენც განვიცდით სასოფლო სამეურნეო სავარგულებად და მნიშვნელოვან მიწების კარგვის პრობლემას და დეგრადაციას ჩვენი ნიადაგებიც განიცდის. მაგალითისთვის ჩვენ აქ შეგვიძლია გამოვყოთ კახეთის ტერიტორია, დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის ტერიტორია, რომლის ტერიტორია და მიწები სწორედ განიცდის აი ამ გამშრალების შედეგად და გვალვების შედეგად გამოფიტვას, გამოშრობას და შესაბამისად შემდეგ ხდება მისი დეგრადაცია. და ასევე სხვა რეგიონებშიც გვაქვს ეს პრობლემა სხვადასხვა ფორმით იჩენს თავს. არ ჩათვალოთ, რადგან მე ვისაუბრე ნიადაგის ეროზიაზე და გაუდაბნოებაზე, თუნდაც თვითონ ეროზია მხოლოდ დამუშავებულ და გამოსაყენებელ ან გამოუყენებელ მიწებზე მიდის. ეროზია მათ შორის გამოფიტულ და დაზიანებული მიწის რესურსებსაც ჩვეულებრივ ახასიათებს და ასეთ დროს, როგორც მე წეღან ვახსენე, ხდება უკვე უშუალოდ მისი ქარის და წყლის მიერ გადატანა, დაშლა და ვიღებთ ამ შემთხვევაში უკვე ნიადაგის და მისი ნაყოფიერი ფენის მაგივრად უკვე
ნაცრის სახით ქცეულ მდინარის თვითონ აი ამ ნიადაგის ნაწილს. და ბოლოს მე უკვე მინდა რომ შევაჯამო თქვენთვის გაკვეთილი და ერთი რამ შეგახსენოთ. აპრილი არის მნიშვნელოვანი თვე თვითონ მსოფლიოსთვის, ჩვენი პლანეტისთვის, რადგან 22 აპრილი გახლავთ დედამიწის დღე. და ეს თარიღი არის მნიშვნელოვანი რატომ ამ დღეს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ცდილობენ სხვადასხვა აქტივობებით და ღონისძიებებით შეუერთდნენ აი ამ დღეს და ამით პატივისცემა გამოხატონ ჩვენი დედამიწის პლანეტის მიმართ, ჩვენი ერთი თავშესაფარის და სახლის მიმართ და ეს დღე 1979 წელს იუნესკოს კონფერენციაზე იქნა შემოღებული, მაშინ იქნა ყურადღება მიაქციეს სწორედ, რომ ყოფილიყო ასეთი მნიშვნელოვანი თარიღი და 1970 წლიდან დღემდე ჩვენ უკვე ავღნიშნავთ აი ამ თარიღს და საქართველოც არის ხოლმე მონაწილე 22 აპრილის. ამით მე ახლა უკვე მინდა რომ დაგემშვიდობოთ, კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ ჩვენ დღეს ვისაუბრეთ პედოსფეროზე ნიადაგის საფარზე და ვისაუბრეთ მასთან დაკავშირებულ პრობლემებზე, თუმცა ყველაფერს აქვს გამოსავალი და ეს გამოსავალი ადამიანის გონიერი ქმედება, მისი რეკულტივაცია, მისი განახლება და ეს ყველაფერი ქვეყნებმა და სოფლის მეურნეობაში ჩართულმა ადამიანებმა სწორად უნდა მართონ. დაგემშვიდობებით, მშვიდობიან დღეებს გისურვებთ, მომავალ შეხვედრამდე.